ცრუ იაკობ გოგებაშვილის მიხედვით. მიწის ცხრებს აძოვებდა, მოიწინა და გაიფიქრა. მოდი, გლეხებს შევაშინებო. ვაიმე, ვაიმე, მიშველეთ მგელი მოვიდა. გლეხები მოცვიდნენ, ნახეს რომ ბიჭმა მოატყუა და უკან გაფრინდნენ. ასე მოატყუა ბიჭმა გლეხები სამჯერ. ბოლოს კი მგელი მართლა გამოჩნდა. მიშველეთ, მგელი, მიშველეთ! გლეხებმა იფიქრეს ბიჭი კვლავ გვატყუებსო და ყურიც არ ათხოვებს. ანდაზა, ტყუილს მოკლე ფეხები აქვსო.